გოგოებო, ეხა ისეთ საშინელ ხასიათზე რა, ეხა იმ მარტო მზის ხეობით დამამშვიდებენ რა. აუ, ნინი, რა მოხდა? რა მოხდა და დავშორდი მექალთანე თემოს. აუ, ძალიან კაი რა. აი, თავის როზე ჩვენც დავშორდით თემოს, მაგრამ აი, ძალიან მშვენივრად ვწნობთ თავს ახლა. აუ, ძალიან კაი რომ დაშორდი ნინი რა. რაღაცნაირია ეგ ბიჭი. აჰა. თან ტყულში რომ მაცხოვრე, ეგ არის ყველაზე საშინელება. რა ტყულში გაცხოვ რა? მადა, მაგას ხო დიდი ცხვირი აქვს. მერე? ეგ მეგონა პეცი და თურმე კეხი ყოფილა. აუ, ხარდაო, გოგო. მადა, რა მოტყუა რა ტიპი. მარა გოგოებო, აი ისეთი გაუჩალით შე მაგას დაშორების. მერე აი ერთადერთი მაგითი ვამაყობ ჩემით და თავს ვიმშვიდებ. აუ, რა გაუჩალჭე ჩემ თავს გავსე, ვითხარი ხა სწრაფა. ზეთხარ? ხო. გოგო ინსტაგრამზე მწერ და აი ძალიან ბევრ ტექსტებს, ვიდეოებს ჩვენ რაღაცებს მიგზავნიდე და ამ დროს მე რა გავაკეთე? რა? დავსინე. კიჟი ხარ. შე რა? სიცილიანი ხარ, პრესტა. აი მე გამაბოროტო, თორე იცი, მაგას გამკეთებელი ვიყავი მე. მადლობა ხარ, რომ დაფაიდე ვაფშე რა. ისე ვაფშე არ ინერვიულო, რა, აი დაიკიდე, მაგრამ იმიტომ რომ აი მეც უკვე მე რამდენი შეყვარებულს დავშორდი, აი სათვალავი ამერია რა და აი მაგრა დაიკიდე. აი და ისე მაგ არეული სათვალავი, რომ აი დაშორებულებს ხო მეორე ჟარტი გავიშე რა როჟა შავი შაშვი შინდის შტოზე შემოჯდა და შანსონები შემოსახა. შავი შაშვი შინდის შტოზე შემოჯდა და შანსონები შემოსახა. აი რა შანსონები, რას ბოდიალო. გოგო, გეტყვი ახლა რა, ჩემი შირები მევასება მაგრად და უფრო შიშინს ვამუღამებ ხო? აი მე მგონი ძე ჩავლა. აა ისე ექში მართლა და აი რა. აუ ისე ხო გახსოვთ რომ ლიზა უნდა ამოვიდეს თავის ახალ ბოიფრენდთან ერთად. კაი? მოსა, ლიზას ახალი შეყვარებული ყავს? აი მე ყველა მე როგორ მიშლის ნერვებს, რა მაგას კი ახალი შეყვარებული ყავს. რა შვია? რა? ლიზას გოგები ხო მაგარი ბანძი გემონება აქვს. ძალიან გოიმია ეს. ხო და ახლა ვიღაც გოიმი ეყოლება მაგასაც შეყვარებული. ეგეც სიმართლეა. ვა, პრივეთ გოგოებო, როგორ? ძაგრა. გოგო, აბა შეყვარებულთან ერთად ამოვდივარო. გოგო, აი მოვიდა. გამარჯი. გაიცარი ჩემი ახალი შეყვარებული თემო. ერთი წამი. ერთი წამი. ეს არის შენი შეყვარებული? კი, რა იყო? აი, მოდი აქ, ბიჭო, მოდი, ერთი წამი. ჯგუიდან არ ამციო ეხა. ჯერ ინსტაგრამზე ჩვენი საერთო ფოტოებს არ წამიშლე და უკვე ახალი შეყვარებული ყავს და თან ვინ? შემომხედე თვალებში. ჩემი დაქალი. აი, რა ბედის ირონია, რა შეჩემა, რა დაიკიდე, რა იკაიფე, რა. გამარჯობათ გოგო, რა შევით გო, ა? ერთი წამი, ერთი წამი კარგად მომისმინე. აი შენ, შენ. აი ამ ვიდით დარწმუნებული ხარ, რომ აი ამას მართალა უყვარ ხარ, გოგო? რა თქმა უნდა. ჩემი სახელი დაიწერა ხელზე ტატუდ. თემო, თემო, ჩემ თავს გაფიცებ, მოდი რა. აუ, ანა, ხო შეჭიმ რა ისე? აი შეხედე. გუყურებ? აი, გაიფე რა. ვეი, მე გოგო რა ბოთე ხარ. აი ამას შეხედე, ა? ეს რა არის, თემო? აა, იზა. ეს ჩემი ხელი არ არის, შეჭიმა რა, იზა. ეს ჩემი ძმა კაცო ვარტხოვე რა, ჯგუფში წავიდა რა. ხო ეს მარცხენა როგორი მაგრა შეჭი. აი, ნახე, ნახე, აი ერთი პატარა მეორე დიდი რა, დაიკიდე რა. ეს შეხედე რა საყვარელია, კაი რა. ძალიან ლიზა, ძალიან მართლა ძალიან. თემო, სათხარ, მოდი აქ შენ. აკეო, ლამაზ მანა. ეხლა ამიხსენი ჩემი დაქალი საკუთარ დაქალში როგორ გაცვალე ბიჭო. აი, მართლა არ ვიძოდი შეჭიმა, რომ ნინი და ლიზა დაქალები იყვნენ, თორე როგორ გავაკეთებდი ეხლა მაგასთან მithmedes იცი ხო, რომ ნინი ძალიან დიდ პატივს ჩანდა მის დაქალთან არასოდეს დავიწე უდიერ ბას და ისა ფორსაში ცხრა გამოვიდა და დღეს ჩემთან ხوار ვიყურე ჯიჯიმა ედაში და მე ხლა გამეშლებელი ვიყავი შენს გამო ჩემ დაქალები ვეღარ შერიგდნენ და ჩხობობენ შენს გამო იდიოტო ხა როგორც გინდა შეარიგე გასაგებია სპოკოინა სპოკოინა ეგ ერთი ძამი რა ეხა მომიშალა ნერვები ერთი ჩემია მეორე ჩემია ერთის მიყვარს მეორეს მიყვარს რომელთიძე ვიკმინო რა ისა და ისე საღულ თემურ შეფარცხენა ყანევილო მონადირე ერთი გასული ორი კურდღელი დაიჭირე მე ჩემო განაგლია პროსტო თემო მოდი აქ მოდი აქ ჩემი кайფე ცხოვრები და მოვალე რა აი საყვარელი მოდი დამშვიდეთ ეს დამშორდი დამშორდი ჩემ საუკეთესო დაქალში გამცვალე გამცვალე კი ბატონო მაგრამ აი პროსტო ძალიან მომენატრედა. ანუ ეხეწები საბოლოოდ გთხო, მე რომ მიყვარს ის გამიკეთე რა. აა, ეხლა სად გაგიკეთო შეჯიმა ხალხი? თემო, ჩვენი ძველი სიყვარულის ხათრიც გქა. არა, ხალხია მეთქი შეჯიმა, ეხლა. თემო. ერთხე. აი, ხო გავაგენე. მე ვაშე ლაჟიკა, მე ვაშე ბათუმი.
ძალიან მაგარი. ეს მოგეთები. აუ, ეგ მეცა მიხვარდა. ეს მაგლახავ, ბიჭო. გაგეცინა გოგო ამას და ვაფშე აღარ მეცინებ ამ ხმრობაზე. ისე გოგოებო, მე და თემო მალე უნდა გავიდეთ. საღამოს კინოთეატრში ვიყავთ. აჰა, ეს კინოთეატრში დაყავს ვაჟ ბატონო და მე მთელი დღე YouTube-ში მაყურებინებდი აფრიკელებ რო ქვიშ დაუსაკეთებდნენ. აი ხალხი რა გიზა ეს გამოგჭირ. გადი. ფოტოშოპის ახალი ეპიზოდი დაიდოს, ვიჯიმო, მაგარი აუზი ააგეს. ნინი არა ყვე. აი კიდე აი. აუ გოგო, ისე შეყვარებულზე გამახსენდა. შე რო გუკა დაგპირდა დუბაიში წაგიყვანდა მაგრად გაგულავებო წაგიყვანა? გოგო დაიკარგა. მე ხო ბედი არ მაქვს რა. აუ რა სამ გუკა დაიკარგა? არა რა, გუკა დუბაი დაიკარგა. აი რა. გოგო გუში დამირეკა და ისე მთა ტელევიზორში მოუსმინეო დუბაი დაიკარგაო და რაქნა იცი მაგ გიჟმა ბიჭმა? რაქნაბა. რა და ადგა და საძებნელად წავიდა მარტო 10 დღით. აუ, კაი, არ გადამეულე. კედავ მაგ ბიჭზე. სასიცოცხლე. არა, მაგარი ტიპშია ეგ, მაგარი კაცია. აუ, მოდი ახლა ვიდეოს გადავიღებ და გავსთავრავ, ხო? ვა. ისტორიას ხნი პრინცესების ბაგა-ბაგის გამგევ? რა ისტორიას? უბრალოდ ვიდეო უნდა გავცხოვრავ ინსტაგრამზე. ო, ინსტაგრამიც ვიცით, სოციალური ცხოვრების კიბერშეტევი ჯგუფის ხელმძღვანელო. და რატო არ უნდა ვიცოდე? არა, არა, მართლა გაიცხოვრება გაქვს. Wi-Fi-ი ცხოვრება გაქვს რა, ფაიფურის პორტოხალო. აუ, შემეშვი რა თემო რა. აი რა აგრესიულია ეს რა, ჯეჯემა რა ეს. კაი, პაწკუნუ, ნერვიულო ხდება ხოლმე რა, რა გჭირს? აი ხალა, მაგაზე ვაფშე არ ნერვიულობ რა. Просто пицца გამოვიძახე და ამდენი ხანის სადარი რა, უბედურება რა. ა ბოდიში ხდით კურიერი ვარ. ცოტა დავაგვიანე, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ თავარია მოვედი. მოვედი, აქამ რა ადგილზე ვარ. რა ვქნა გენოცვალ, ისე დიდაბალი ხელფასია კურიერად, რომ მიწევს სხვა ადგილასაც მუშაობა. იქ ოჯახია, იქ კაცი ვარ, გავლამიდა, გამოვლომიდა. იქ ბადრაშე მომეგო, მანიკო რა მომიტანა, იქ ცოლს თავისი ისინი აქვს თან 11 წმა ვარ. მარკო მე მოშო. აი, დამი, დამი. რა შეუგვედეთ? ჩვენ პიცა. პიცა იქნება პიცა, მე გიჩაკვის, იქნება ჩაკვის. იქნება პიცა, პიცა გურჩევნია ჩაკვის. პიცა, პიცა, პიცა. სანარი მითხა ეს ხერხი არ არის თქვენი ჩაკუჩი იქ მეგობარს გაყვანილობას უკეთებ გესმის პატარა ფულს იხდის მაგრამ რათავარია იხდის რა სიზამ გენოცოვე აჰა შაურმა თქვენ შეუკვეთეთ აი მე გაწიერა შაურმა ჯერ ასწუნია კაი გენოცოვე ხუმი შევაგდებ არ გინდა ნუ გინდა კაი ხინკალი ხინკალი თქვენია უკეთ თქვენ არ არის არა არა აფსუს არა და ცივდება პაპაპაპა რა კარგია, რა კარგია. აი, ნახე რა, ეს ჩემოცომა დამაბარა სარეცხის ფხმილი რა. კარგი რა ქალო, რომ აბარებ, მაცადე რა სამუშაო მაქვს, მაგრამ გაიგო რამე, არ გაიგო გენოცოლე. სად არის ბიცა, სად არის, ნახე რა. ეს ცემენტი ჩამიქავდა აქ. რაღაცა რასტოს ვასხავდით ბიჭები და აჰა, ბიცა საქარის. ერთი წუთი ეხლავე გენოცოლე, ეს არის, ესეც ეს არის. ცოტა ფული დაეყარა. ცოტა ფული წამოეყარა, მაგრამ ფერადებისა, თეთრული სარგეგულოს, მაღალი ხარისხის სარგეგულოს, ფერადები, აბა გამომართი გენოცოლე. რა არის რა მატლები დღეს როგორ უნდა ვჭამო ნორმალურია ეი ამის გამკეთებელს რა არის ვაფშე ვერ გავიგე ხო არა რა არის ის ეხლა რო უყურებ მართლა ვერ გამოიყურება ისე როგორ საჭირო მაგრამ მოდი რა გავაკეთოთ იცი არ შეგეძგოს არც მე მეძგინოს მე წავალ ეხლა ერთ საათში ახალბიცას მოვიდან გაწყობს გაწყობს არ დაფიქსარ ერთ საათში ჯერ ისე ამდენი ხანი გელოდით ქშია ნახე გოგოებს ქშია ხო კარგი გასაგები აბა რამდენი დრო გინდა მითხარი შენი დრო მითხარი რამდენი გინდა რავი მაქსიმუმ 10 წუთი 10 წუთი პატარა დრო მაგრამ განსხვავებაა დიდი 50 წუთი კარგი გენოც ხედა მომაზექი დავიჯერ ამ მომწოდ დაიშაგრებოდი გენოცვალე თქვენ არ ინერვიულობთ მე ამას წავიდა ხოლმე შეიძლება რა შენ კარგად იყავი მეც კარგად ვიქნები აბა თქვენი წი აბა ჰე უცებ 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 მოვალ ისე შე რა შვები რამაზმანების ახმელეთო ჯარის ალფა ბატალიონის გამურჩეული დეშანტო რასაც უშვები შენ საქმე არ არის არა უნდა გითხარ რომ ახლა ეს ძალიან კარგად გამოიყურები ფერიების ლეჯ კომბინატის გამგებ. ოღონდ საბუთალოს ფილიალის. კაცი ხაკეთა. რა აგრესიული ხარ ჯეჯემა რა. ისე უბრალოდ მოვედი რომ გითხრა რომ ესენი ხო ლამაზები არიან, მაგრამ ადამი რო ვიყო და 100 ნეკნი მქონდეს, 100 ვეგან შენ აგაწყობდიში ჩემო. თემო დამანებე ხა თავი. აი, ამ შეგცვალა თქვენ შეჯემა რა, რაღაც აგრესიულები ხარ რა, იცი. მაგალი პროსტა რა. აუ, ნინ, შენ თავს გაფიცე, ყავას ვერ წვდები და მომაწოდე რა. მე შენ ახალ შეყვარებულს აი მაგ ლამაზიც ხო თუთხარი და მოგაწვდის. მოდი მიუწვდო. ეს სტრიკონ შოუ, გარდე რა, სტრიკონ შოუ შემრობები რა. ბრავო. აუ, ხე კიდე გადმობრუნდი სადაც თორე დაიწვევი გოჭივი და მე ხე წუწუნის ნერვები მაგ მაწონი მომიტანე ის მომიტანე რა იქ რა გოჭივით ნორმალური ხარ
მე თაკა გამოთქმა ესეთი გოგო გოჭო დაიწებიო. გოგო საიდან მოიტანე? ციგნებს არ კითხულო? არა. აი კიდე. მე ამანაც კიდე გამცვალათ ხასავთან ვიშია შეხედე რეებიათ. გოგო რა ხასავით რა გოჭევით არ გამაგიჟო ნინი რა. ვაფშე შეიშვია თემოზე ფიქრობ თუ რა გაჭედე უკვე მაგრად. მართლა იზაქარე რა თუ იზაქარები გამომივიდა ხა ესეც რა. აუ ესეც კიდე რა დროს რეკავს. ხამა! რაშუბ მამას სიყვარული გენს. რავი მაი. გაგვები ამოვიდენ და ზაგარს ვიღებთ ტერასაზე. შერაშობი. აა, რა, შოშკოლის მომი შემოს. ვინ გოგოლები გზაზე მანდა ჩამოდარია ბერტიშენი სოტოვი. მოკითხავ ამიკოს, გამარჯობათ. ვა, ვა, გაგიუზიო. ერთი სუთ გააჩერეს მისამზე, მისამზე. აი, ზოგი ისამანი რო საკაი ფუტკავს. ეს ლილიკოს გოგოა, რე? კი, ლილიკოს გოგოა? ო, кай გოგო, მარა უკეთ ეს შეიძლება. ერთი ზუთის მამას სიცოცხლე ერთი корпуსთან შე რომელ корпуში ხარ ახლა მანანას მარკეტირო არე თუ ისა ჯაბას корпуსის უკან რავი мама ახლა რა ხუშოვკა ახლა პროექტი რა პროექტია მე რა ვიცი ოღო გულوارო აფეთქეს მანდ ხო ხო ო ერთი ზუთ მეცამეტაზე აბა გაასახენ შეხედე შეხედე მეცამეტ ხო გამიჩერე ტელეფონი ეს მან წითელი ფარდი მეცამეტაზე გაწეულია მეც არ წამი კი, კი, გაწეულია. გაწეულია, ხო? ნახდეთ. კი, შენ თვითონ. აა, ეს იგი მაგისირბანა ქმარის სახლში. აა, მან, აი ხა დაიხურა, ნახე? დაიხურა? კი, კი. ვაფშე, ეს იგი გავადი, შემოგვიანდება დღეს ხარული, გაი, გაი. აი, მა, კაცნი რავი, წამომიწოლეთ ხოლმე. მიდი, კოტი, კოტი. აი. აი ხა რა როგორ მინდა რა, აი აქ თებები გიწრიო, იცი რა გსაო. რა გინდა? მინდა კიდე მეკითხება. ჩემ ყოფილ შეყვარებულს ვარ მიხტომოდი. დაილია ბიჭები? აი მე რომ თხოვ შე როგორ მოეკეცი თაკოს. მე მგონი თაკო მანამდე თემო შეყვარებული იყო რა. აი მაგას მე თაკა. ო გაიარე თხო. გავარკვევ ცალკე. აუ შენ და რა მაქვს ვაფშე გასარკვევი რა უნდა გავარკვიო გოგო. შენც მაინც და მაინც ჩემ ყოფილს ეცი. აუ ერთი წამით დაგთხოვთ რა თქო ეს სად იყავით ვაფშე თემა ჩემი შეყვარებული რო იყო და შეშმინდით დაგთხოვთ. ერთი ვაფშე ხათი ჩემი შეყვარებული. რა შე აუ ნინი გეხუე. ერთი წამით რა გოგოებო ერთი წამით გოგო. გოგოებო არიჩხუბოთ რა ეს სისტემაა რა ეგეთი რა და დაიკიდეთ რა არიჩხუბოთ რა და ეს ღმერთო რატო გამაჩინე ესეთი მოთხოვნადე რა ტეხავს რა იზა რა აი რა ანუ ერთი წამი აი მას დააკვირდით აი ამაზე ვაფშე რატო ბლატო ხუბავთ ეხა ჩვენ ანუ ეს რატო ბლატო მართალი ხარ ესეი ამის გამო ჩვენ ვაფშე რა პონჩი უნდა ვიშხუბო და მაგარი იდეა მაგო ვაფშე რა აი რა ერთი წამი შეჭება რა ერთი წამი შეჭება აი რა შეჭება მაგარი იდეა გამიშვა რა ჩამომიშვით რა შეჭემა რა იზა იზა პრინცესები საბჭოს წევრებო ჩამომიშვით და გეყვეცები რა იზა იზა პრინცესა ჩამომიშვით რა შეჭემა რა იზა გეყვეცები რა იზა იზა აუ გაგხო რა შეჭემა რა იზა პრინცესა იზა ჩამომიშვით რა პრინცესა რა გეყვეცები რა იზა